Ուրի BMW Birja, მაგრამ 1 გავარდება დღეს. აიღე სტარტი ანიშნეს, დაიძლა, დაიძრა ორივე მანქანა, კარგად მიიწევენ მოწყვეტის ერთთან, იქ უნდა დააბაბანონ. აბა ვნახოთ. ჯეიშვილი საკმაოდ კარგად ჩადგა დრივჩი, გუგა სტილოს რო დაეციოს, ეფექტურად მიდიან, კარგი კუთხე უჭირავს ჯეიშვილს, გუგა სტილოს რო დაეციოს, თავარია კლიპინგები აიღონ, ჯეიშვილი ოდნავ გასდა საბურავებით, გადავიდა გზიდან ორი მარცხენა საბურავით. კირვალიძე არ ჩერდება და კირვალიძე მიდის ფინიშის ხაზისკენ. ხოლო ჯეიშვილს ავტომობილი გაუსწორდა და დრიფტი არ შედგა. აბა ვნახოთ. ჯეიშვილი საკმაოდ კარგად ჩადგა დრივჩი, გუგა სტილოს რო დაეციოს, ეფექტურად მიდიან, კარგი კუთხე უჭირავს ჯეიშვილს, გუგა სტილოს რო დაეციოს, თავარი კლიპინგები აიღონ, ჯეიშვილი ოდნავ გასდა საბურავებით, გადავიდა გზიდან ორი მარცხენა საბურავით. კირვალიძე არ ჩერდება და კირვალიძე მიდის ფინიშის ხაზისკენ. ხოლო ჯეიშვილს ავტომობილი გაუსწორდა და დრიფტი არ შედგა. აიგე სტარტი, ჩქარდებია, ნახოთ. გუგა კირვალიძე, მიდი, მიდი. ნახვან ერთი დავაი, მალე უფრო ჩქარი დრიფტი გვინდა. მიდიან. გადაკიდებით მოწყვეტა ავტომობილი, გუგას მიყვება დავით ჯეიშვილი, კარგი კუთხით მოდიან. კლიპინგი აიღო, ცოტათი გადავიდა გუგა კირვალიძე. ფარკლებს გაცდა კლიპინგს, მაგრამ აგრძელებს სტილოს რო დრიფტიდან არ გამოვიდეს, საუკეთესო შედეგი გვაჩვენოს და უკან მიყვება დავით ჯეიშვილი და ორივე ერთად სინქრონულად მიიწევენ ფინიშის ხაზისკენ და გადაკვეთეს ფინიშის ხაზი. გადაკიდებით მოწყვეტა ავტომობილი, გუგას მიყვება დავით ჯეიშვილი, კარგი კუთხით მოდიან. კლიპინგი აიღო, ცოტათი გადავიდა გუგა კირვალიძე. ფარკლებს გაცდა კლიპინგს, მაგრამ აგრძელებს სტილოს რო დრიფტიდან არ გამოვიდეს, საუკეთესო შედეგი გვაჩვენოს და უკან მიყვება დავით ჯეიშვილი და ორივე ერთად სინქრონულად მიიწევენ ფინიშის ხაზისკენ. Krokopets.com. Gaerte usasrulot.